შემიძლია შეიძლება უფრო მეტი სიმწვავე. ბოლო რა პასი გაკეთდა ბენედეტო, ბრწყინვალეა, 1-1-ზეა ბენედეტო! შეაგდო, ბოკა იგებს. 44 წუთზე ბოკა დაწინაურდა. დარიო ბენედეტო. შესანიშნავი სწრაფ მარტო იყო აბსოლუტურად კოლუმბიელი. ნაჩო. კინტერო. ისევ ნაჩო ფერნანდესი მოატყუა პაბლო პერესი, კარგი კომბინაცია ნაჩო და რივერ, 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 რივერ და რივერ და რივერ და რივერ! ლუკას პრატო! და რივერ, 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 და რივერ! რა ხდება ნახეთ სტადიონზეც დაინგრა სანტიაგო ბერნაბეუ ლუკას პრატო! ლუკას ელასო პრატო! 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 როგორ გაეპარათ აქ ნაჩო ფერნანდესი ბოკელებს? ჩავარდა დაცვა და შეასრულა. ერთხელ რაღაცა პიტი? არა, ანდრადა მოიგერია ცუდად აქ დამატებაზე ვინ არის? ხარამ დაკარგა პოზიცია, კიდევ ერთი შეტევა რივერის, აქეთ კინტერო იქნება. კინტერო! დაარტყა და გაიტანა. არის, რივერ, რივერ, რივერ! გოლ და რივერ! გოლ და რივერ! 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 არა. ემოციები აი ყველა ზღვა, ყველაფერს გადაცდება. რჩება 7 წუთი, 7 წუთი, მხოლოდ 7 წუთი. 7 წუთი, რომ დავწეროთ ისტორია, რომ დავამტკიცოთ, რომ რივერ პლეიტი არის არგენტინის ყველაზე დიადი გუნდი მადრიდში, სანტიაგო ბერნაბეუზე. 30 წამი. რა არაფერი. უკან და ყურადღებით ბოლო წამები. 20 წამი. ჩაწოდება საჯარიმოში. დარტყმა ძელი! გადარჩა რივერი, გადარჩა რივერი. სად გაუმართლა აქ რივერს და როგორ არ გაუმართლა ბოკას? რა დადო? კუთხურია. კუთხური, ბოლო წამები, მე მგონი ყვითელი ორ ფეხბურთ დაასრულ ჩაწოდება და მოიგერია არმანი ბურთი და ცარიელი აბსოლუტურად კარი და გაიტანს რივერი მესამე გოლს. პიტი მარტინესი შეაგდებს ამ ბურთს და რივერი მოიგებს. რივერ პლეიტ! რივერ პლეიტ! ეხა შეიძლება ითქვას, señores, yo soy del gallinero. A River, yo sigo a dónde va. მორჩა ეს ისტორია. მოიგო რივერ პლეიტმა 3-1 დაიწერა ისტორია. რივერ პლეიტ! რივერ პლეიტ! რივერ პლეიტ! რივერ პლეიტ! მადლობა ჩემ მეგობარ ნესტორ რუბენ გოროსიტოს, რომელმაც გამხადა რივერის გულშემატკივარი. ბუნებრივია, რუბენი არ მისმის. მან სტადიონზე სიარულით, რომელმაც გამიხსნა მონუმენტალის კარები სამი წლის მანძილზე, არ შეიძლება მას არ გადავცე დიდი მოკითხვა. არ ვიცი, ნუ მოანა.